თურმე ისეთი დაავადებაა, წამალი სულაც არ ჭირდება. იცის რომ როცა შეჭამს, ნაწლავს დააზიანებს. ყველა ასაკშია ეს დაავადება. ფორმაში ეწერა დაუზუსტებელი მუცლის ტკივილი. გამარჯობა, როგორ ხართ? შენ რა გინდოდა? ის გიდოს მაგ ლანჩბოქსში ზუსტად. ჩემი შვილი, რომელსაც აქვს ცელიაკი არის მეორე კლასში და რომ მის კლასელებს, მის მეგობრებს წოდნოდათ მეტი ამის შესახებ. ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ ის პროდუქტი, რაც არის ძალიან გემრიელი ვატან, რომ გაუზიაროს სხვა ბავშვებსაც, იმისთვის, რომ მქონდეთ წარმოდგენა, რას ჭამს, რომ ეს არის იგივენაირი საკვები, უბრალოდ ერთ-ერთი განსხვავება ის არის, რომ მარ შეიცავს ხორბალს და ცოტა სხვა ტექნოლოგიებით არის დამზადებული. ეს ახალ ფენაც ნახეთ, იყო ხორბალი, მაგრამ ნახეთ კიდე როგორი მარცვლები გვაქვს, ჭვამი ქვია და ქერი ქვია, ზოგიერთ მარცვლს და თურმე ამ მარცვლის შიგნით ამ ხარე შეიცავს ცილას, გლუტენს. ესე ქვია ამ ნაწილს, რომელიც იწვევს ზუსტად ამ დაავადებას. აღმოჩნდა, რომ თურმე თუ ეს გლუტენი არ არის, სომი ვერ კეთდება. აი ეს გლუტენი, ვისაც არ ეჭმება, თუ შეჭამს, იმიტომ გეუბნებათ ხოლმე, რომ არა, არა, არ ვაჭამოთო, იცის რომ როცა შეჭამს, ნაწლავს დააზიანებს. აბა, გასინჯეთ და თუ მიხვდებით, რისგან არის გაკეთებული. დაიხარეთ. კლასში ცელიაკიაზე იყო შეხვედრა და ექიმი მოვიდა, რომ აუხსნას ბავშვებს, რა არის ცელიაკია. და პეჩენიები ჩამოგვიგეს. მე მინდა რომ დავიწყო. ოღონდ ორი დავტოვე, რომ კიდე მეჭამა მერე. ცალკე გვაქვს მარიამის საპურე და გლუტენფრი პურია. აჰა, ჩაყარენოში. პური რაც მაქვს მაინც სამზარეულოში არის უფრო გლუტენფრი და დანარჩენი, აი მექანიკურადაც რო უცებ არ შეგეშალოს, მაინც ცოტა შორს მაქვს, რომ მიუწდომელ ადგილას იყოს. აი ეს გავაკეთოთ და გინდა კეთრეს გავუკეთოთ? კი. ყველი უყვარს ძალიან. და კიდევ კარგი რომ შეიძლება. კიდე ერთადერთი შეზღუდვა თუ შეიძლება ითქვას რაც არის, როდესაც ახალი დადასტურებული აქვს ადამიანს ცელიაკია, რეკომენდირებულია რომ პირველი 6 ქვე მაინც ძალიან დიდი რაოდენობით არ მიირთვას ერთის პროდუქტები. განსაკუთრებით რძე. და ეხლაც კი ძეს ვაძლევ ულახტოს მაინც ყოველ შემთხვევაში. გვაქვს ლანჩ ბოქსი, რომელშიც ცალკე მარიამისთვის მომზადებული საკვები მიგვაქვს აუცილებლად, იმიტომ რომ იქაურს ვერ ვერტობით. რამდენიმე ერთი ორგანო ფაქტურად რამდენიმეგან არა, გაიხსნა აქაც არის ახლოს ერთი ობიექტი, საკვები ობიექტი, სადაც ამბობენ რომ აქვს გლუტენი. ძალიან კარგია, უბრალოდ ამას ჭირდება შესაბამისი, რა ვიცი, შემოწმება და ნამდვილად ჩვენ როგორც ასოციაციას რო გვეკითხებიან, რომ თუ შეიძლება ეს მიმირთვა, უნდა კონდეს იმისი დასაბუთება, რომ ნამდვილად შესაძლებელია და უსაფრთხო არის ადამიანისთვის. რომ აიღო დანა და გაჭრა პური და იმავე დანით მარიამის პურზე წაუსვა კარაქი, ეს უკვე ნიშნავს, რომ უსაფრთხო აღარ არის ის საკვები ბავშვისთვის. ვცდილობთ, რომ ან შევიზნოთ ისეთი პროდუქტი, რომელსაც აქვს გლუტენფრი მარკირება, ან ჩვენ თვითონ მოვამზადოთ, თუ შეგვიძლია იმ შემთხვევაში. ორ წელიწადზე მეტია, რაც გლუტენფრი კვებაზე არის მარიამი, რაც ვიცით დიაგნოზი ცელიაკიის. მანამდე რამდენიმე თვით ადრე დაიწყო მუცლის ტკივილები, ითიშებოდა ტკივილისგან. ბავშვი ქონდა
გულისრევის შეგრძნებები და ღებინებები და რა ვიცი, მოკლედ ძალიან რთულად გამოიხატებოდა. დაახლოებით კვირაში ორჯერ ემერჯენსში მიმყავდა, ყოველთვის ფორმაში ეწერა დაუზუსტებელი მუცლის ტკივილი. აი ეს იყო პასუხი, რასაც ვიღებთ ექიმებისგან, თურქი პედიატრი დაგვეხმარა. Да ყველა პასუხი ჩამოვიდა კარგი, ნორმალურ მდგომარეობაში, მარტო ეს იყო ძალიან მაღალი. ა დასაშვებ ზედაზღვარზე 10 ჯერ მაღალი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ გელაპარაკება ექიმი. Да იმდენად აი სწორად წამიყვანა, მითხრა რომ ეს არის გლუტენის მიუღებლობა და შემდეგ მითხრა რომ ამას ქვია ცელიაკია, არ შეჭამს გლუტენის შემცველ პროდუქტს და ბავშვი იქნება ჯანმრთელად, ბედნიერად. რა სპორტზეც გინდა ატარე, გინდა იცეკოს, გინდა იცურაოს, რაც გინდა გააკეთოს. ოღონდ უნდა დაიცვას. ნახე მარშმელოები ბანანი. ზოგს აქვს შიში, გაურკვევლობა და მართლაც დრო ჭირდებათ რომ გაანალიზონ, გადალახონ და რიგ შემთხვევებში შეიძლება დამალონ კიდეც მაინც, რაც არის ძალიან არასწორი. იმიტომ რომ ბავშვს როცა უშვებ გარემოში, სადაც სხვა ადამიანები არიან, იქ ყველამ უნდა იცოდეს. პირიქით, პირველ რაც უნდა გააკეთო, არის ის რომ გააფრთხილო, რომ ბავშვს არ ეჭმევა გარკვეული პროდუქტები. ამას აკეთებ შენი შვილისთვის. სწორედ ამისთვის, რომ ეს ცხოვრება იყოს სრულფასოვანი და დარჩეს მხოლოდ კვებითი შეზღუდვა, ამიტომ გვჭირდება ცნობიერების ამაღლება და პროდუქტების მომსახურების ადგილების საკვები ობიექტების შექმნა იმისთვის, რომ თავისუფლად ყოველდღიურად ვიცხოვრონ ადამიანებმა, ვისაც აქვთ ცელიაკია.